ახალგაზრდა უნივერსიტეტიდან სახლში ვრუნდებოდა. Უკვე საკმაოდ გვიანი იყო, სადგურში ხალხი თითქმის არ დაუნახავს. Კარი ჭრიალით გაიღო. Ის პირველად ხედავდა ასეთ ვაგონს, გარედან არაფერი განსაკუთრებული. შიგნიდან კი ისე გამოიყურებოდა, თითქოს 90-იანებში გააკეთეს. Ვაგონი ცარიელი აღმოჩნდა, ისევე როგორც მთელი მატარებელი. Მოულოდნელად ბიჭუნამ შეამჩნია, რომ ბოლოში ვიღაც იჯდა. Კარგად დააკვირდა, ბოლო სავარძელში უცნობი დაინახა. Ამ დროს განათებამ სიმციმი დაიწყო. Მალე კი მოხდა ისეთი რამ, რისი ახსნაც შეუძლებელია. Როცა შუქი ისევ ჩაქრა, ფიგურა, რომელიც ვაგონის ბოლოში იჯდა, ახალგაზრდასთან ძალიან ახლოს აღმოჩნდა. Ყველა ჯერზე ის უფრო და უფრო ახლოს ჩნდებოდა, საბოლოოდ კი სულ გაქრა. Ალბათ მომიჩვენა. Მან ისევ ტელეფონში ჩაიხედა. ამ დროს ვიღაცის სუნთქვა იგრძნო, მასთან ძალიან ახლოს. Ახალგაზრდას ლოკო საგროვებდა და ვერ შეამჩნია ისე აღმოჩნდა შუა ოკულ ტყეში. უკვე ბნელდებოდა, გზა სახლისკენ კი არ იცოდა სად იყო, სასწრაფოდ ხამის გასათევებელი უნდა ეპოვა. წარმოიდგინეთ მისი გაოცება, როდესაც შუა ოკულ ტყეში ქოხი დაინახა. შიგნიდან საკმაოდ კარგად იყო მოწყობილი, ყოველ შემთხვევაში ღამით მაინც არ გაიყინებოდა. Სკამზე ჩამოჯდა, გადაწყვიტა მასპინძელს დალოდებოდა. Ამ დროს უცნაური ხმაური გაიგონა, ხმა ქვემოდან ისმოდა. ხალი ჩაგადასწია და სარდაფის კარი დაინახა. ფრთხილად გააღო, ნესტისა და გაფუჭებული საჭმლის სუნი ეცა. Კარის დახურვას აპირებდა, როდესაც ისევ გაიგონა ის უცნაური ხმა. გადაწყვიტა დაბლა ჩასულიყო. Როგორც კი დაბლა აღმოჩნდა, მოულოდნელობისგან გაშიშდა. მან საგარში მყოფი უცნობი გოგონა დაინახა. ის რაღაცის თქმას ტილობდა. ვინ გაგიკეთა ეს? ახლავე გაგათავისუფლებ გაუძელი. Მაგრამ გოგონა არ ჩერდებოდა. როცა პირიდან სახოვი მოხსნა, მან შეძლო ამ სიტყვების გაგონება. გაიქეცი აქედან. გავიქცე, ვის გავიქცე? მე ოლეგი მქვია, რამდენიმე წელს წინ სამსახურს ვეძებდი. ჯარიდან ახლახანს დაუბრუნდი და ნებისმიერი სამსახურისთვის მზად ვიყავი. გაზეთში განცხადება ვიპოვე, მე-13 სკოლა დარაჯს ეძებდა. გასაუბრებაზე მივედი, ძალიან მარტივად გავიარე. არ ვიცი, ალბათ ჯარში მსახურმა შემიწყო ხელი. ჩემს კითხვაზე დირექტორმა მიპასუხა, რომ ხელფასი მართლაც იმდენი იქნებოდა, რამდენიც განცხადებაში ეწერა. საკმაოდ მაღალი. ძალიან განგურდა, არც კი დაუფიქრებულ ვარ ისე დავეთან ხმე. მე სკოლის პატრულირება მევალებოდა, როგორც ეზოს, ასევე შენობის. სამსახურს იმავე დღესვე შეუდიქი, სახლში უსაქმურად ყოფნა აღარ შემეძლო. უცნაური ამბები პირველივე დღეს დაიწყო. რამდენჯერმე გავიგონე ხმაური, თითქოს ზევით ვიღაც დარბოდა. ხმა ძალიან გარკვევით მესმოდა, მაგრამ როცა ზევით ავედი, რა თქმა უნდა, არავინ დამხვდა. უკვე თითქმის ყველა საკლასო ოთახი შემოვიარე, იმ იმედით, რომ მივაკნებდი ამ ვიგინდარას, მაგრამ უშედეგოდ, ვიდეო კამერებმაც ვერაფერი დააფიქსირეს. მოლი ღამეს ყველაფერი განმეორდა, ოღონდ ახლა სიცილის ხმაც გავიგონე. ზევით ავედი, რათა შემემოწმებინა, სიცილი არ წყდებოდა. ვინ არის აქ?
ისე ვერავინ მიპოვე. მესამე ღამეს მთელ შენობაში გაითიშა ელექტროენერგია. ალბათ დამსავი ამოვარდა, სარდაფში უნდა ჩავიდე. იმ ყველაფრის შემდეგ, რაც ამ დღეებში თავს გადამხდა, იქ ჩასვლა საერთოდ არ მინდოდა, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა. როცა სარდაფის კარს მიუახლოვდი, ისეთი გრძნობა დამეუფლა, თითქოს მარტო არ ვიყავი. ფრთხილად გავაღე კარი. დამცავი ახლოს იყო. შევეცადე, რაც შეიძლებოდა მალე მორჩენილიყავი, მაგრამ პრობლემა ვერ აღმოვაჩინე. ადამიანები უბრალოდ კარგიან აქედან რამდენიმე დღეში. არსებობს ძალიან საშიში, შემზარავი ისტორიები. ერთ-ერთი მათგანი საბას გადახდა თავს. ეს პირდაპირ სასკოლო გაკვეთილის დროს მოხდა. ლიტერატურის გაკვეთილი ჰქონდა, ძალიან ეძინებოდა. მასწავლებელი ახალ მასალას ხსნიდა. ბექაკი, რომელიც მის გვერდით მდებარე მერხთან იჯდა, გაუჩერებლად ამდგნარებდა. მისი შემხედვა რესაბასაც მოუნდა დამდგნარება, მაგრამ ამ დროს რაღაც ძალიან უცნაური მოხდა. დრო თითქოს გაჩერდა, ყველა გაშეშდა, არავინ მოძრაობდა, მასწავლებელიც კი გაჩუმდა, კლასში აბსოლუტური სიჩუმე გამეფდა. მას გამოძრავება არ შეეძლო, თვალებსაც ვერ ახამხამებდა. მალე თვალები აუცრემლიანდა, მისი თანაკლასელები კი თითქოს უბრალოდ დროში გაჩერდნენ. ცოტა ეს ყველაფერი რამდენი ხანი გაგრძელდა, ალბათ რამდენიმე წუთი, როცა ამ დროს საკლასო ოთახში კარის ხმა გაისმა. ვიღაცან რაღაც კლასში შემოვიდა. საბა ძალიან ცუდად ხედავდა, რადგან თვალები სულცრემლიანი ჰქონდა, თუმცა მაინც გაარჩია დაბალი, უცნაური არსება. ნაცრისფერი შავი ხვრელები ჰქონდა თვალების ნაცვლად. ბექა იმ დროს გაშეშდა, როცა ამდგნარებდა. უცნაური არსება პირდაპირ მისკენ გაემართა. ის ბიჭუნას მიუახლოვდა და ნელა, ფიზიკის კანონების სრული უგულებელყოფით, მის ხეულში აღმოჩნდა. საბას ციუმა უფმა დაასხა ამ ყველაფრის დანახვის შემდეგ. რაც ყველაფერი მკვეთრად განათდა და მან ისევ გაიგონა ხმები, მასწავლებლის მოსწავლეების, ტელეფონში ხმაურის ხმები. მოულოდნელად ისევ ყველა გაჩუმდა, მაგრამ არა იმიტომ, რომ ისევ გაჩერდა დრო. არა, საქმე იმაში იყო, რომ საბა პირდაპირ მერხზე იდგა. ის კი ჟივით იყურებოდა გარშემო. ახლავე ჩამოდი მერხიდან, თავისად გონია. ყველა მას უყურებდა. ბექას გარდა, ის გაუძრეულად იჯდა და რაღაცას მიშტერებოდა. ამ დროს თანაკლასელებმა სიცილი დაიწყეს. ბიჭუნა ბოდიში მოიხატა და ისევ მერხს მიუჯდა. ახალგაზრდა გაფრაზებული და გაოცებული შინ ბრუნდებოდა. საწოლზე წამოწვა და ფიქრი დაიწყო. რა მოხდა კლასში? ბექა ხომ ძალიან შეიცვალა. ამ დროს კარზე დააკაკუნეს. საბა, ბექაკი სტუმრა, თქვა რომ ერთად უნდა იმიცადინოთ,
მე სამზარეულოში ვიქნები, საქმეები მაქვს. დრო ისევ გაჩერდა, საბას ისევ არ შეეძლო გამოძრავება, თვალის დახამხამებაც კი. SCP-682 დაუმარცხებელი რეპტილია. SCP-682 უნდა განადგურდეს, როგორც კი ეს შესაძლებელი იქნება. ამ მომენტში ჩვენ გუნდს არანაირი იდეა არ აქვს, როგორ გააკეთოს ეს. ამ ეტაპზე შესაძლებელია მისთვის მხოლოდ მასიური ფიზიკური ზიანის მიყენება. SCP-682 უნდა იმყოფებოდეს 5-5 ფართობის ოთახში, რომელიც დაფარული იქნება შიგნიდან ბრონირებული მშავაგამძლე რკინის კედლებით, რომელთა სისქე მინიმუმ 25.4 სანტიმეტრი იქნება. ოთახი უნდა იყოს ავსებული მშავით. SCP-682 დიდი რეპტილიისებრი არსებაა, რომლის წარმომავლობა უცნობია. როგორც ჩანს, ის გამოირჩევა მაღალი ინტელექტით. ჩვენი დაკვირვებებით დადგინდა, რომ მან რთული სახის კონტაქტი დაამყარა SCP-079-თან, მათი ცოტახნიანი შეხვედრის შედეგად. როგორც ჩანს, SCP-682 ვერ იტანს ვერაფერ ცოცხალს, რაც დადგინდა რამდენიმე სეანსის შედეგად. Სიბირი დაზიანებულია, მას საუბარი არ შეუძლია. მას საუბარი არ შეუძლია. ისინი საზარები იყვნენ. SCP-096, იგივე მორცხვი. SCP-096 ჰუმანოიდისებრი არსებაა. სიმაღლე დაახლოებით 2.4 მეტრი. ობიექტს მცირე კუნთოვანი მასა აქვს. როგორც წესი, SCP-096 წყნარია. კამერაში განთავსებული ვიდეოკამერები ადასტურებენ, რომ დღის უმეტესობას კედლების გასწვრივ სეირნობაში ატარებს. მაგრამ როგორც კი ვინმე მისახეს და ინახავს, სულ ერთია, თუნდაც ვიდეო ან ფოტოკამერაზე. SCP-096-ს ემოციური შოკი ემართება. SCP-096 ხელებით სახეს იფარავს და იწყებს ყვირილს და ტირილს ერთდროულად. დაახლოებით 1-2 წუთში, როცა ადამიანი მისახეს და ინახავს, SCP-096 მასთან აღმოჩნდება, სადაც არ უნდა იყოს ის. ექსპერიმენტი 096-1. მიზანი: SCP-096-ის შესაძლებლობების გადასტვა. D9-1031. 32 წლის ბრალდებული, მის შილი აქვს 15 წელი. D9-1031 მოთავსებულია ბატისფეროში 303-ში, რომელიც ახალი ზელანდიის ერთ-ერთ კუნძულთან ახლოს, წყლის ქვეშ იმყოფება.
ის დაახლოებით 3000 კილომეტრით დაშორებული იმ საგნიდან, სადაც SCP-096 იმყოფება. მოცემული ვიდეო მასალა გადაღებულია ვიდეო კამერით, რომელიც მოთავსებული იყო ბათისფეროში. Чёрта, ахла ра хтеба. Таус каргат гцнобт, гулис реви шегрзнеба хом ар гакт. Олеги мткива. Эс мосалотнели иго. Ахла тквенган марцхлиб унда иго шкинис контейнери. გახსენით და მოიღეთ ფაილი. მასში რამდენიმე ფოტო იდება. აიღეთ ხელში და აგვიხსენეთ პირველი ფოტო გთხოვთ. Არაფერი არ ჩანს, აქ ცარიელი საგანია. მადლობა, გთხოვთ ეგ ფოტო თქვენგან მარჯვნივ მდებარე კონტეინერში შეინახეთ და შემდეგ ფოტოს დააკვირდით. იგივე კამერა, მაგრამ აქ გონი აქ ფეხი ჩანს. აგვიხსენეთ თუ შეიძლება. სუსტი, თეთრი ფერის ფეხია. ცოტა საშიშია სხვათა შორის. იქ ფოტოს კონტეინერში შეინახეთ და შემდეგს დააკვირდით. აგვიხსენეთ ფოტო. კარგი. ჩანდაბა. აგვიხსენეთ ეს ფოტო. ეს არ ვიცი რა არის, რა საშინელება, ვინ არის ეს? აგვიხსენეთ ფოტო თუ შეიძლება. ჯანდაბა, ის თეთრია, თვალებიც თეთრი აქვს, მის პირს რაღაც საშინელება სჭირს. ამ დროს დაახლოებით 13 საათსა და 12 წუთზე ადგილობრივი დროით დოქტორ დენსა და კორპორაციის უფროსობა შეატყობინეს, რომ SCP-096-მა გაანგრია საგანი. უახლოესი მანძილი SCP-096-დან ბათისფერომდე გათავისუფლებულია სამოქალაქო პირებისგან და ნებისმიერი მოწყობილობისგან, რომელთაც შეუძლიათ გამოსახულების დამახსოვრება. ამ დროს SCP-096-ის გადაადგილებას აგვირდებიან სატელიტებითა და ხელსაბამის საშუალებით, რომელიც მის კისერზეა მიმაგრებული. თქვენგან მარჯვნივ კიდევ ერთი რკინის კონტეინერი უნდა იყოს. გახსენით ის. აქ მხოლოდ ფურცელი და ბანკარია. კი ბატონო, გთხოვთ დახატეთ ის, რაც დაინახეთ.
რაჯან დაბას მაკეთებინებენ. დავასრულე. კარგი, ნახატი შემნახველ საგანში შეინახეთ და დახურეთ. ნახატმა დატოვა ბადისფერო წყალგაუდარ კონტეინერში და გაემგზავრა ლაბორატორიაში. დარჩენილი ფოტომასალა კი უნდა განადგურდეს. ახლა რა ხდება? გთხოვთ მოთმინება იქონიეთ. სათვალთვალო მოწყობილობების თანახმად SCP-096 უკვე ადგილზეა. დაახლოებით 7000 მეტრის სიღრმეზე სიგნალი გაქრა. ვიდეო კამერა გვაჩვენებს, რომ ბადისფერო მოძრაობს. SCP-096-ის ხასიათის მიხედვით შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ის უკვე ადგილზეა და მისი დანახვა შეიძლება ილუმინატორიდან. ეს რა ჯანდაბაა? სრაპმა ტესტმა აჩვენა, რომ ნახატის დანახვის შემთხვევაში SCP-096 არანაირ აგრესიას არ აუვლენს.